ახალმა მემარჯვენეებმა სიის პირველ ნომრად და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად პარტიის თავმჯდომარედ დავით გამყრელიძე დაასახელეს. როგორც დღეს გამართულ ბრიფინგზე პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ფიქრია ჩიხრაძემ განაცხადა, ახალი მემარჯვენეები არჩეულ პოლიტიკურ კურსს არ შეცვლიან. მემარჯვენეებმა პოლიტიკურ ოპონენტებსაც მიმართეს და წინა საარჩევნო დებატებში მონაწილეობისკენ მოუწოდეს. ახალი მემარჯვენეების სიის პირველი ნომერი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში და ხას უსვამ, შესაბამისად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატიც იქნება პარტიის თავმჯდომარე დავით გამყრელიძე. საქართველოს კონსტიტუციაში განხორციელებული ცვლილებები ითხოვს იმას, რომ ყოველმა პარტიამ წამოწიოს თავისი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი როგორც წესი იყოს ის ნომერი პირველი. ჩვენ ამ ნორმას, ამ მოთხოვნას კლასიკური გაგებით პოლიტიკური პარტიისა ევროპულ ნორმას ვიცავთ.